ელოდით ამ შედეგს, რაცაც სკოა ქვეყნებს ახლა იმ გაყალბ იმ დაძალადობების ფონზე, რაც ხდებოდა წინა საარჩევნო გარემო, როგორიც იყო, როგორი არჩევნები ჩატარდა დღეს. ის რა არჩევნები ჩატარდა, მადლობა მოწვევისათვის, მოგესალმებით მაყურებლებს და პირველყოვლისა უნდა გავაცნობიეროთ რა გარემოებებში ვართ და რა არის რეალური ამბავი. რა თქმა უნდა, ვიცოდით რომ ისინი გააყალბებდნენ და რა თქმა უნდა, ვიცოდით რომ ისინი ისე გააყალბებდნენ, რამდენადაც მათ შეუძლიათ მაქსიმალურად და ჩვენ გავედით აი ამ ბრძოლაში და არანაირ ილუზია იმასთან დაკავშირებით რომ ხელისუფლება აი ბოლომდე უნამუსოდ არ მოიქცეოდა, ჩვენ არ ქონდა. აი ფაქტურად შევედით აი კრივის რინგზე რო გახვიდეთ საასპარეზოდ და ერთი ხელი რო შენ შეკრული კონდეს და იმას კიდე ორი ხელის გარდა კიდე რამოდენიმე ხელი გამომგმული და ამით გიყამდეს და ეს წინასწარ რიცოდეთ. ეს ჩვენ ვიცოდით და ეს არის იყო ჩვენი ვალდებულება ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ქვეყნის წინაშე და ამ ვითარებაში და ამიტომ ჩვენთვის ეს არ არის არანაირი სურპრიზი. ამ ვითარებაში ჩვენ უნდა ვთქვათ და მე პოსტიც დავწერეთ, მანამდეც კომენტარი გავაკეთეთ. ქართულმა ხალხმა გაიმარჯვა. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ჩვენ ეს არის ჩვენი გამარჯვება, კონკრეტულად დემონსტრაცია იმისა, რომ საქართველოში ცხოვრობს ბევრად მეტად უფრო ღირსეული, პატიოსანი, სამშობლოს მოყვარული ადამიანი, ღირსების მქონე ადამიანი, ვიდრე აი ეს მეტადონშიკები და დაშინებული, გაყიდული ადამიანები, რომლებსაც არაფერი არ აინტერესებთ, რომლებიც საკუთარი ცხვირისიქით ვერ იხედებიან, ან გაუბედურებული ხალხი, რომელიც ყავთ დაშინებული, სამსახურიდან გაგაგდებთ, მოგიხსნით სოციალურ დახმარებას, ვიღაცა თუ ყავს დაჭერილი, თუ დამეხმარები გამოუშვებ, თუ არ დამეხმარები არ გამოუშვებ და კიდე დაუმატებ სასჯელს, ვიღაცას თხოვრო თუ არ დამეხმარები, მაშინ ჩავსვამ შენებს ციხეში და ესეც ვნახეთ, ანუ კრიმინალების ორ ნაწილად გაყვეს, კრიმინალური სამყაროს ორ ნაწილად გაყვეს, ერთი პირდაპირ, რომელიც მათთან თანამშრომლობდა, მეორესთან წინადადებით მივიდნენ, რომ აი თქვენ ქუჩა დაგვილაგეთ და რომლებმაც უთხრეს უარი, რომ ჩვენ ხელისუფლებასთან არ თანამშრომლობ და არავითარ არაფრის დალაგებას არ ვაპირებ, გასაგებია, მაშინ მიბზანდებით იქ, სადაც უნდა იყოთ, ასე ვთქვათ, და ისინი ჩასულ. აი ყველაფერი იკადრეს აბსოლუტურად, ამიტომ ამ ვითარებაში, როდესაც სამი ეტაპი აქვს ამ გაყალბებას. სამი ეტაპი, უნდა ჩვენ კონკრეტულად ვთქვათ, აი ხალხს რა ხანუ ესაუბრებ, უნდა ვთქვათ. პირველი ეტაპი არის არჩევნების დღემდე. ხო? აი ის, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, აღარ გავიმეორებ, აი დაშინება და მოსყიდვა და მათ შორის აი ამ სხვადასხვა გვარი манипуляციები, რაც არჩევნების დღემდე ხდება. შემდეგ არჩევნების დღეს, უშუალოდ არჩევნების პროცესში, ჩვენ დავინახეთ ახალი ყაიდის პირადობის მოწმობები, დაბეშტილები, ერთა იგივე პირადი ნომრის ქონი ადამიანზე გამოწერილი სხვადასხვა პირადობები აი იმ კარუსელებისთვის, რომელი კარუსელებიც მათ ატარეს. შესაბამისად, ასევე დღეს ჩვენ დავინახეთ და თქვენმა ჟურნალისტებმა ასევე ძალიან ბევრი ამხილეს ეს ფაქტი, როგორ ართმევდნენ ხალხს პირადობის მოწმობებს და ზოგს ართმევდნენ, ზოგისგან ყიდულობდნენ და ასე შემდეგ და ეს დაატრიალეს და მესამე ეტაპი უშუალოდ დათვლის პროცესში, აი ხარ თქვენ ახსენეთ, აგერ ხატიას აი ამ გაყალბებების პირობებში 1400 აკლდება, მაგრამ 2000 ხმა იქ მოყარეს, რომელსაც ბათილად უთმია. ხო, იქ ახლა თქვენ გაქვთ აი Facebook-ზეც ვრცელდება 1000 გვარის ის არის, რა ქვია, ბიულეტენი, როდესაც არის შემოხაზული ხუთიანი, მაგრამ მე იქ ლანძღვაგინება და კურთხევა აი ამ კოცების კანდიდატებისა, იქ ლექსების წერა და შემდეგ უბრალოდ ადამიანებს ეს ამოხეთქათ და უნდათ თავისი აზრი გამოიყენოს. აი ესენი გაუბათი იყოს ეხლა და აი რა როგორ გაგრძელდეს ეს ხალხი. ამიტომ აი ჯერდეთ მივიდეთ ამ და ეს არის ქართველი ხალხის გამარჯვება, ხალხო. და გამომდინარე იქიდან, რომ ამათმა ბოლომდე აი უნამუსობის ფსკერი გახვრიტეს, ნათელია და მე ამ უკვე თქვენს ეთერში ამ დავწერე კიდევაც უკვე პოსტი, სანამ გელოდებოდით რომ შემოსულიყავი, ჩვენ ქართველთა უმრავლესობას, საქართველოს მოქალაქეთა უმრავლესობას უკვე განურჩევლად პარტიულობისა, განურჩევლად ვინ ვის ემხრობოდა, ვინ ახლა ემხრობა, რომელი პარტიულია, უპარტიოა, ვინმის მოწონს, ხო, აბსოლუტურად აღარაფერი სხვა აღარ დაგვიტოვა გათავხედებულმა პუტინის ნამესნიკმა ივანიშვილმა გარდა რევოლუციისა. აი ამ ტერმინს ხმარობ თქვენ სტუდიაში, მშვიდობიანი რევოლუციის გარდა. მშვიდობიანი რევოლუცია რას ნიშნავს? მშვიდობიანი რევოლუცია ნიშნავს ამ რეჟიმის, დავწერე მე ეს ჩემ პოსტში,
ამ რეჟიმის სრული იზოლაცია ყველა მოქალაქემ უნდა ზურგი შეაქციოს ამ რეჟიმს სასტრაფოდ ხვალ თუ არა უკვე თენდება ზეგ ყველაზე გვიან გრანდიოზული აქცია და ამ აქციის შემდეგ არასდროს არ დაშლა გაგრძელება კარვები იქნება ეს პროტესტი იქნება სხვადასხვა ქალაქში აქციები იქნება ყველაფერი ბოლომდე ყველგან მარტო დატოვება ამ რეჟიმისა და უნდა გვახსოვდეს რომ ეს არის ის მშვიდობიანი რევოლუცია რომელიც პრინციპში დაიწყო მიხეილ სააკაშვილმა მშვიდობიანი რევოლუცია და თავისი აი თავ დადებით რომელიც არავის არ ეგონა მოდი ასე ვთქვა ძალიან ცოტა ადამიანს თუ ეგონათ უფრო სწორად და ამ კაცმა ჩვენ ყველას გვაჩვენა როგორ უნდა სამშობლოსთვის თავ განწევა ეხა ჩემი კოლეგები ვერ ამბობდნენ თუ არ რისკავდნენ ამას რა თქმა უნდა მას მოუწოდებ რომ უკვე დაუყოვნებლივ შეწყვიტოს შიმშილობა იმიტომ რომ მან რაც შეეძლო ამ შიმშილობით გააკეთა ხალხს აჩვენა თავის თავგვაწირვა მიხეილ სააკაშვილი ჩემო ძმაო ჩემო მიშა შენ გჭირდები ცოცხალი აი იმიტომ რომ პუტინს და ივანიშვილს უნდა რომ შენ მოკვდე შენ არ უნდა მოკვდე მტრის ჯინაზე როგორც იტყვიან ამიტომ შენმა აი ამ თავგანწირვამ და აი ამ ბრძოლამ ყველა განაცვიფრა აბსოლუტურად თუ კი ვინმეს რაღაცა გულში აქვს წინში აქვს ან სულში აქვს რაღაცა შეუძლებელია რომ აი ეს ადამიანურად არ განეცადა და შენს აი ამ ვაშკაცობას არ აფასებდეს დღემდე შენ გჭირდები ცოცხალი ძმაო ამიტომ უნდა შეწყვიტო შიმშილობა აუცილებლად და თავარი ამოცანა ჩვენთვის იქნება შენი განთავისუფლება ეს არის 2x2 4 ყველა აი ბრძოლის მშვიდობიანი ბრძოლის მეთოდით რაც კი აქვს საზოგადოებას რაც კი არის შესაძლებელი ვისაც რა ფანტაზია მოუვა ყველაფერში ვეთანხმები ყველას აბსოლუტურად ამ რეჟიმის სრული იზოლაცია პოლიტიკური რომელსაც ამ რეჟიმს რომელსაც არანაირი მორალური საფუძველი აღარ აქვს პოლიტიკური საფუძველი არ აქვს ამ ეს რეჟიმი არის არა ლეგიტიმური ეს ამ თუნდაც აი ამ ადგილობრივი მარჩენება რომელიც მართა რეფერენდუმის ასე ვთქვათ ბუნების იყო აჩვენა ეს ყველაფერი მიუხედავად ამ გაყალბებებისა და მიუხედავად იმისა რომ ვინ რას დაიწერს ახლა CSKO რას გამოაცხადებს შესაბამისად ეს რეჟიმი არის უკვე ქართული ხალხის მიერ ზურგშექცეული ამიტომ ამ რეჟიმს უნდა გამოვაცალოთ ბოლომდე პოლიტიკური მორალური ზნეობრივი ყველანაირი საფუძველი გავაშიშვლოთ ბოლომდე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების თვალში ვებძოლოთ ბოლომდე დავტოვოთ მარტო სადაც შესაძლებელია ესა საკრებულოები, პარლამენტი, ყველაფერი აბსოლუტურად დაინახოს თელმა მსოფლიომ რომ ე უნდა ჩაერიოს, აი როგორ ჩავნიშელის დოკუმენტის დროს ჩამოვიდა ევროკავშირის პირველი პირი და ჩაერიოს ამ ქვეყნის ბედიღვლის ასე ვთქვათ მშვიდობიანად მოგვარებაში. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვიბრძოლებთ სხვა არაფერი არ დაგვიტოვა. ძალიან ბევრი ჩვენი მომხრე. ამის გამოცდილება ხო არის რაღაც გარკვეულწილად აი ამ ბოიკოტის ასე ვთქვათ მე თქვენ ამბობთ მიშელის ჩამოსვლას ამან რა მოიტანა? რო იყო ეს გამოცდილება ხო? მე მაინც იყო ისა რომ აი ვიღაცები პარლამენტში შევიდნენ მე წინა აღდეგი ვიყავ და ვამბობდი რომ არ გამოვა ამთი არაფერი. ხო, მაგრამ იყო ლოგიკა, არა, იყო ლოგიკა ისა, რომ არის არჩევნების პროცესი და გამოვიყენოთ ესაც და მე ამას ხარს ვჭერ, იმიტომ რომ ყველა ნორმალური ცივილიზებული გზა აი ამგვარი უნდა გამოიყენო. მათ შორის მშვიდობიანი რევოლუციაც არის აბსოლუტურად ნორმალური, როდესაც მოქალაქეებს ართმევენ მის არჩევანს. როდესაც მოქალაქეებს ძალიან კარგად ილაპარაკან უგზარტი კლაურმა, როდესაც მოქალაქეებს თვლიან რაღაცა დანამატად და იღლიაში ამოსადებ მასად, მაშინ მოქალაქეები ერთიანდებიან და თავის ხელში იღებენ ამ ქვეყნის ბედიღვლის განსაზღვრას დემოკრატიული წესით. ეს არის ანბანი დემოკრატიული მართვის. ამიტომ ჩვენ პუტინის ნამესნიკს საქართველოს არ დაუთმობთ, ჩვენ პუტინის ნამესნიკს არ შევარგებთ ქართველი ხალხის გამარჯვების მოპარვას. ამიტომ ვებძოლებით ბოლომდე. რა თქმა უნდა, თოფის აღებას არავის არ მოუწოდებ, მაგრამ თუ კი რაიმე არის მშვიდობიანი რევოლუცია, რომლის ლიდერი იყო ვარდების რევოლუციის დროს მიხეილ სააკაშვილი, ახლაც არის ამ მშვიდობიანი დაწყებული რევოლუციის ლიდერი და მან ყველაფერი გააკეთა ამისათვის. ამიტომ აი ეს რევოლუცია უნდა გადავიდეს მეორე ფაზაში. ერთი შეკითხვით მინდა მოგმართოთ, აი როდესაც თქვენ აღნიშნეთ ხომ მშვიდობიანი რევოლუციას ვაახმაროთ ტერმინს და ზეგუნდა. ეს ტერმინი თქვენამდე აქ არავის ხსენებია, ყველა გაურბის ამ ტერმინს. ამ მე არ გაურბი და ეს არის ერთადერთი გზა. კი ბატონო. და არ გვინდა მიკიბულ მოკიბული რაღაცა ემის მოჭრეკა და აღვა აი ამ ხვდით
რაზგულის ხმობენ? მე არ ვიცი, ხომ რაზგულის ხმობენ? მე ვარ გიორგი ბარამიძე და მე გესაუბრები თქვენ. აი, ზეგრო ამბობთ, რომ ხვალ თუ არა ზეგ უნდა მოეწყოს პირველივე დიდი აქცია და შემდგომ არ დავიშალოთ და ახსენეთ, რომ ზეგვე უნდა ჩაიდგას ქალაქში კარვები. ეს მხოლოდ აი ეხლა კი ამბობთ, რომ მარტო თქვენი ის არის, რა ქვია, მოსაზრება, მხოლოდ თუ რაიმე ტიპის შეთანხმება უკვე პირველადი ამასთან დაკავშირებით ოპოზიციურ სპექტრში შედგა. არა, რეალობას მოწყვეტილი, მე მგონი არ მიცნობთ ასეთ ადამიანად, არც პოლიტიკოსად. ეს არის უზარმაზარი არმია ჩვენი მხარდამჭერების განწყობა და რა თქმა უნდა პარტიის შიგნითაც ძალიან სერიოზული ხელმძღვანელობები გამოიკვეთა ამასთან დაკავშირებით, რომ ზეგ იქნება აქცია და პარტიის სახელით რაღაცა ვილაპარაკო, იმიტომ რომ ამას თვითონ ნიკამელია გააკეთებს და პარტიის პოლიტიკური საბჭო გააკეთებს თუ საჭირო იქნება, მაგრამ მე გელაპარაკებით იმას, რაც არის აბსოლუტურად ბუნება, რაღაცას მე რაღაცა განსაკუთრებულ დიდ აღმოჩენას ვაკეთებ თქვენს ეთერში, ალბათ დამეთანხმებით, ახლა ამის პრეტენზია ნამდვილად არ მაქვს. ეს არის ის რაგზა დაგვიტოვოთ. არჩევნებში მივიღეთ მონაწილეობა, პარლამენტში შევედით, ყველაფერი გავაკეთეთ, არჩევნებში მივიღეთ მონაწილეობა, ისიც იმ შარლ მიშელის დოკუმენტში, რომელიც მიუღებელი იყო, იმასაც ხელი მოვაწერეთ, იქაც შევედით, ყველაფერი გავაკეთეთ, ხო? აი ეს დაინახა ჩვენმა პარტნიორებმა, დაინახა ქართულმა ხალხმა, ვერან ვერ გვეთქვით, რომ ჩვენ რაიმე სხვა კონსტრუქციული ბრძოლის მეთოდი და ხელისუფლების მშვიდობიანად შეცვლის მეთოდი, აი სხვა რაც იყო დარჩენილი, არ გამოვცადეთ. გამოვცადეთ ყველაფერი, ბოდიშურთი ამ სიტყვის ბოლომდე გადაისვარეს თავზე, ხო? ბოლომდე ზუგდიდში რო წააგებინეთ ანზორ მელიას და ვთქვილობ, რომ ბოცას მოაგებინო ხატი რეკანოიძის ნაცვლად და იმას რა ქვია გიორგი ტირთაძის ნაცვლად, ვისაც ესენი ამდენი ხანი აგინებენ, რომ მეგის ქარდავაო და იმის მოადგილეს, რომ მოაგე, ესენი უნდა დავამთავროთო, ხო? რომელსაც აი აგური აგურზე არ დაუდია, ხო? ამას რო აგებინებ და ნიკა მელიას რომ წააგებინებ იმასთან, ვინც თბილისი კი ბატონო სადღაც სკვერი აშენა და დაუნახავი არავინ არ არის და თვალებში ვხედები და განათებასაც ვხედავ და გამწონებასაც ვხედავ, მაგრამ მარტო ერთ ოპერაციაში ავტობუსების ჩამოყვანაში 60 მილიონი დოლარი, 200 მილიონი ლარი რომ მოიპარა, ხო? ამასთან რო აგებინებ, ესა ხელების გადაგრეხვით და რუსთავში რო აგებინებ დათო კირკიტაძეს იმასთან, ვინც ხალხს დაცინა უბრალოდ და უფასო ლიფტები დაპირდა, ხო? ბატონო, უნდა შეგაწყვეტინოთ ნიკა. ამას ხო აგზა არა. კი ბატონო. ნიკა მელია ცოტახანში ემზადება განცხადების გასაკეთებლად, ჩვენ მის განცხადებას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მადლობა გიორგი ბარამიძეს, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან ემოციური გამოსვლა ჰქონდათ და მნიშვნელოვანი რამ გააჟღერეთ, რომ სავარაუდოდ ზეგ უკვე მშვიდობიანი აქცია იქნება. მადლობა გიორგი ბარამიძეს. მადლობა, თუ შეიძლება ბოლოს ვიტყვი, სწორედ კიდევ ერთხელო ჩვენ მომხრეებმა იცოდნენ, პირველი ამოცანა ნიშას გათავისუფლება, ბრძოლის გაგრძელება და ამ რეჟიმის არალეგიტიმურობის გადასტურება ყველგან, ყველა ფრონტზე, მშვიდობიანად, ამ მშვიდობიანი რევოლუციის გაგრძელება, რომელიც აუცილებლად დასრულდება ქართული ხალხის გამო. დიდი მადლობა. მადლობა გიორგი ბარამიძეს.